האמא ויכולת ארוחת היום יחלה. אה, תרשו על יקרה ולא קושי לי ולא מידי לספק לך. אהו, איך אגב יש לי מה אני קורי? היי, גם עודי. גם עודי. אז יוטובר עולי ביותו בבי. Gamo jobo meoranenom, rogos qoshem shnie. Da chemi arxi ekheba fotografias, khatvas khelovnebas foto damushobis. Ase shemne, anu ak da akhma khalkhi vipribebit. Khoda, tu esavebi gainteresebs gamomtsere. Ha, dges. Zalan saintereso video, imtero ragatsa momindere chta gamotsvebis stilshi ragatsa gadamego. Da nakhot rogor gamomeva, imtero cher mets arvitsi rogor unda gadavego da rogor unda shevzlo. Tarmino da rom patara unboxing qopiliqo, imtero nakhlobit eti qiris tsini viqavi sakatsalario sakhlshi. ეს ქვია საკანცელარიო სახლი, რომელიც მდებარეობს სასამართლოსთან, ნუ მოკლედ ზუსტ მისამართს და ყველა დეტალს დავწერ აღწერაში და აუცილებლად წაიკითხეთ. და ვიყიდე ბევრი ნივთი. ზოგადად არ ვაპირებდი ამდენი რაღაცის ყიდვას, მაგრამ აღმოჩნდა რომ საკმაოდ დიაფიანი მაღაზია და ცოტა ყველაფერ შემომეყიდა. ხოდა ახლა განვიხილოთ რა ვიყიდე. ვიყიდე ესეთი პატარა მოლბერტუკა, რომელიც ჯამში ღერდა 9 ლარი, ეს ღერდა 6 ლარი, მე მგონი და ტილოპი და 3 ლარი. ძალიან პატარა და დეკორაციებისთვის ძალიან მინდოდა. და სპეციალურად ვიყიდე ცოტა უფრო დიდი ტილო, რომელიც ღერდა 5 ლარი და ასევე მეორე ტილო, რომელიც ღერდა 4 ლარი. ზუსტად ერთნაირი სტილია, მაგრამ მინდოდა რომ მაინც ორივე მეყიდა. და ვიყიდე მაგიდის მოლბერტი, რომელიც ღერდა 20 ლარი და ძალიან დიდი ხანია, რომ მაგიდის მოლბერტი მინა, იმიტომ რომ დიდი მოლბერტი კი მაქვს, მაგრამ ყოველთვის ფეხზე ვერ მდგავარ და ისე ვერ ვხატავ. უფრო მეტად ვზივარ ხოლმე და აღარ ვიცი სტილოსა ჩამოვაყრნო და საბოლოო ჯამში მივიღე ის გადაწყვეტილება, რომ მაგიდის მოლბერტი მეყიდა და ძალიან მაგარია ეს შენაძენი. კიდე ვიყიდე ფუნჯები, იმიტომ რომ წესერად არ ვუვლი ფუნჯებს, გამიფუჭდა და ახალი მჭირდებოდა. და ღირდა ფუნჯები 15 ლარი და ახლა ნახოთ რამდენად ხარისხენი ფუნჯებია. კიდე ვიყიდე ნახშირის ფანქრები, ადრე მქონდა და ძალიან გამომადგა, მაგრამ გამითავდა ისინი და თავიდან მიყიდა. ნახოთ ესეც როგორი იქნება, ეს ღირდა 5 ლარი. ახშირს ფანქარსის აქვს კარგი რომ როთლი ძალიანაც წვერია ანუ ის ხე არ აქვს გარშემო რაც აქვს ხომ ჩაულობრივი ფანქარს და მე პირადად ზარმადგება თქვენ არ ვიცი გამოგადგება თუ არა და ვიყიდე ორი საღებავი ორი აკრილის საღებავი ახლა მე ყოველს გგონია დროს უაკვარელებით ვხატავ მაგრამ არა ჩემო კარგო არა მე ვხატავ აკრილებით მე მაქვს ჩემი პირადი აკრილები დიდ ბოთლებში ვიყიდებ ბოთლებში არა ტუბებში. მოკლედ მე მაქვს ჩემი აკრილები, მაგრამ გადავწყვეტე რომ სხვადასხვა ფასის აკრილი შემედარებინა ერთმანეთისთვის. ეს 6 ფერიანი აკრილი ღირდა 30 ლარი. და ეს 12 ფერიანი აკრილი ღირდა 10 ლარი. და გადავწყვეტე რომ ხარისხზე შედარება გავაკეთო და ძალიან საინტერესო იქნება რომელი აჯობებს. ანუ ღირს თუ არა დიდი ფასის გადახდა საღებავში. ნახოთ. ვიყიდე ბლოკნოტებიც. უკვე ფცხვენია. ესეთი ძალიან ლამაზი ბლოკნოტი ვიყიდე, ცარიელი ფურცლებითა განახებს. და ვიყიდე შავი ბლოკნოტი. ხო, ეს ბლოკნოტი ღირდა 11 ლარი, ეს ღირდა 12 ლარი. ამას აქვს ხო შავი ფურცლები და ამაზე კიდე ცალკე ვიდეოს გადავიღებ. ან დღევანდელ ვიდეოში არ იცი რამდენად ჩავატარე. ვიყიდე სახატავი რეულები ზეთის საღებავებისთვის და აკრილის საღებავებისთვის. ორივე ღირდა 6 ლარი და ძალიან მაინტერესებს ზეთებში თუ მართლა არ გაუვა უკმინან ზეთის საღებავისთვის დამახასიათებელი ცხიმი. აკრილს ავარდოთ, კარგად გაუძლებს. ძალიან სქელი ფურცელი აქვს და მოკლედ ძალიან მაინტერესებს ღირს თუ არ ამის ყიდვა, იმიტომ რომ ბავშვობაში ყოველთვის მიწევდა ხოლმე რომ რაღაც 10 ლარიანი ტილოები მეყიდა და სადაც ზეთის საღებავებით ისე მეხატა და ეს თუ მართლა გამომადგა, ძალიან ბევრ ფულს დავსოქავ. და ბოლოს ვიყიდე თეთრი ტუში, რომელიც ცოტა წვრილია, წინა ტუშთან შედარებით და ვიყიდე ვერცხლისფერი, ბრონზისფერი და ოქროსფერი მარკერები, რომელიც ჩვეულებრივად შავ ბლოკნოტზე. მოკლედ, სულაც იყო ისე ჩვენებაც მინდოდა და ეს ყველაფერი დამიჯდა 120 ლარი. ამიტომ მე მგონი ვიმსახურებ რომ გააზიაროთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ მე ვმანახოს და დამიფასტეს ოდესმე. თან ერთი სულ მაქვს როდესაც 5K-ზე და არ გამიცროთ იმედა. ახლა დავიწყებ დატესტოს და განახებ ყველაფერს. მოკლედ, როგორც უკვე შემჩნიეთ, მაღაზიას ქვია საკანცელარიო სახლი და მდებარეობს ლუარსაბ ანდრონიკაშვილის პირველ A-ში, რომელიც არის საქალაქო სასამართლოს ზუსტად პირდაპირ. მოკლედ, ძალიან მარტივი მესაგნები არ არის პრობლემა, რუკაზე მონიშნავთ და მიაგნებთ. ასევე ძალიან კარგად აქვთ გამართული როგორც Instagram page-ი, ასევე Facebook page-ი და შესაბამისად თუ რაიმე კითხვა გაქვთ, ყველაფერზე მათ მიმართეთ. მათ Instagram-საც და Facebook-საც აუცილებლად დავთაგავ აღწერაში. ლინკებს და ნახავთ ყველაფერს დეტალურად.
რა შეიძლება მაღაზიას სხვათა შორის ძალიან მომეტონა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზად და ესთეტიურად იყო დალაგებული ყველაფერი თან რაღაც გარკვეული ადგილები აქვს, მაგალითად ზოგიერთ მაგიდაზე მხოლოდ იასამნისფერი ნივთები აწყვია, როგორც ნახეთ ვიდეოში, ზოგან ვარდისფერი, ზოგან თეთრი და ძალიან ლამაზი სანახავია ეს ყველაფერი, რაღაცნაირად შვიდი. მაღაზიაში ძალიან მრავალფეროვანი პროდუქცია აქვს, ძალიან ბევრი ბლოკნოტი აქვს და ამიტომ შემომეყიდა, იმიტომ რომ წყვიალა ლამაზი ბლოკნოტებია და ну, Google-ი ვერ დავრჩი. და ყველანაირი ტიპის ადამიანისთვის მოიძებნება აქ ნივთი, თუ იმ ადამიანს საკანცელარიო ნივთები უყვარს. დაწყებული სტიკერებიდან დამთავრებული მოლბერტებით და ასე შემდეგ. და რაც მნიშვნელოვანია, ყველაზე მეტად ეს არის ფასები, რომელიც იყო ძალიან ძალიან მისაღები ჩემთვის. ბევრი ნივთი იაფის კი იყო, ასე რომ თქვენ თვითონ შეამოწმეთ. ესე იგი, რა გჭირდება? უფრო სწორედ მე რა გჭირდება და სახატავად. გჭირდება კადრები, რა თქმა უნდა, რომ შევადარო ერთმანეთს. გჭირდება სახატავი დღიური, რომელიც აქვს ლარიღედა და აქვს სქელი ფურცლები. მე არ ვიყენებ პანკრას და ვიყენებ ერთ-ერთ თეფშებს, იმიტომ რომ ყველა კუნძულს სოფლიოში კაიტი სულ მაკროვის დაკოცებიან. დღეს არ გამოვიყენებ ჩემს ფუნჯებს და გამოვიყენებ ახალ ფუნჯებს, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორია და არ ვიცი როგორ გავხსნა. როგორი ქალბური ვარ. აი, მოკლედ ამას გავხსნით და გეუბნებით. ეგრე ვთქვი, ამას გავხსნი მეთქი, ალბათ 1-2 საათი კიდე გავიდა, იმიტომ რომ ძალიან რთულად ვხსნი რაღაცებს, საერთოდ არ მომხერხებული. და გადავწყვიტე ჩემი პირველი ნახატი ჩემს პირველ დღიურში, უბრალოდ ჩემს პირველ ასეთი ტიპის დღიურში ყოფილიყო ქათამი. იმიტომ რომ ქათმის დაკეცები მიყვარს. ხო და მესმის, როგორ მაკეტია ბულში, რომ აი მე ამგო რამე ლამაზი ვერ დაყატავ. ვერა, ქათმის დახატო მინდოდა. მორჩე, всё, ну цуцунеб. Всё. დაამთავრე. პირველი დღიური იყო აკრილის დღიური და პირველი საღებავები, რომელიც ამ ნახატისთვის გამოვიყენე, იყო ის ძვირიანი 30 ლარიანი საღებავები, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ 6 ფერია სულ და რა შემეძლოდა მეხატა 6 ფერით ისეთი, რომ ცოტა ნორმალური გამოსულიყო. ხო და მოვიფიქრე, ქათამი, შემშნე ხო რომ გადავწყვეტო. და ხატვარო დავამთავრე უკვე ყველაფერს აღებავი ეცხო, ასე რომ ვინც აკრილით აპირებთ რაიმის დახატვას, გაითვალისწინეთ, რომ თქვენი ლამაზი კოპტია ზედები არ ჩაიცვათ, იმიტომ რომ ვეღარაზროს ვეღარ გამიყვანთ აღებავს ტანსაცმლიდან. ასევე ამ ნახატში მინდოდა დამეტესტა თეთრი ტუშიც და მეტალისფერი მარკერებით და ძალიან მომეწონა ორივე, განსაკუთრებით მარკერები, იმიტომ რომ არის ძალიან რბილი, ძალიან კარგი პიგმენტაციით და ნებისმიერ ფაქტურაზე ხატავს. დავტესტე გრაფიტის ფანქარით და ნუ გრაფიტის ფანქრები ძალიან მეყვარს, უფრო სწორედ ნახშირის ფანქრები და ნუ ბევრ კომენტარს არ საჭიროებს, იმდენად კარგი ფანქარია. ой, ხო და ფუნჯებიც დავტესტე, რომელიც ძალიან მომეწონა ჩემ და გასაკვირად, იმიტომ რომ 15 ლარი საკმაოდ იაფია კარგი ხარისხის ფუნჯებისთვის, მithumetes ამდენს როდესაც წყიდულობ. ამიტომ ძალიან კმაყოფილი და სასიამოვნოდ გაოცებული დავრჩი. მეორე ნახატის დახატვისას გადავწყვიტე, რომ დამეტესტა უკვე ზეთის საღებავისთვის განკუთვნილი დღიური და უფრო იაფიანი საღებავები. მე პირადად ზეთის საღებავისთვის განკუთვნილი დღიური უფრო მომეწონა, იმიტომ რომ უფრო სქელი ფურცელი ქონდა, თუმცა უფრო ცოტა ფურცელი ამ დღიურში, ანუ 10 ფურცელია ზეთის საღებავის დღიურში და 15 ფურცელი აკრილის საღებავის დღიურში. და რადგან ზეთის საღებავის დღიური უფრო სქელ ფენებს უძლებს საღებავის, გადავწყვეტე რომ სქელი მონასმებით დამეხატა ყვავილები და შემდეგ უკვე გავაფორმე თეთრი ტუშით და ძალიან მოუხდა ჩემი აზრით. თქვენ რას ფიქრობთ? ხო და ამ დღეს უკვე გამდებოდა და ამიტომ შემდეგი ვიდეოები სხვა ლოკაციიდან გადავიღე უკვე. ესე იგი, მანამ წამომიყვანა შუა დღეს 4 საათზე გარდენიაში და მოკლედ
ძალიან ცხელა. ვერც ვიდეოებს ვიღებთ, ვერც სურათებს ვიღებთ. დავდივარ ძდებელები. აღარ შემიძლია, აღარ შემიძლია. გაფობს და სურათს ვიღებს დუმფარას. Вообще ვერაფერს ვიღებ, რას ვიღებ და რას არა. მოკლედ ძალიან მეყვარს მე გარდენია, ამიტომ მინდოდა რომ შემდეგი ვიდეოები გარდენიდან ყოფილიყო რაღაც ნაწილი მაინც, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია და სხვათა შორის წელს ამზაფულს ყველაზე გადაყოლებული დამხვდა, რაც აქამდე მინახავს, ამიტომ თუ ჯერ არ ხართ ნამყოფი, აუცილებლად ესტუმრეთ. რაც შეეხება ნახაც ამ პატარა მოლბერტ უკასე, გადაწყვიტე რომ ყოფილიყო ვარსკვლავიანი ღამე, იმიტომ რომ ბლოკნოტიც მქონდა წამოღებული და მინდოდა რომ რაღაც ამ თემის ირგვლივ გადამეღო ლამაზი სურათი და შემდეგ ვიდეოში, რომელიც იქნება უკვე ვლოგი, აუცილებლად განახეთ რა სურათები გადავიღე გარდენიაში. ასევე, როგორც შეამჩნიეთ, აქაც იმ 6 ფერს ვიყენებ მხოლოდ და მინდა გითხრათ ჩემი შეხედულება. მოკლედ, როდესაც ესეთი განსხვავება ორ საღებავს შორის, ერთი ღერს 30 ლარი და მეორე ღერს 10 ლარი, იმის მიუხედავად, რომ 6 ფერიანს უფრო მეტი წონა აქვს, 18 მილიგრამი და EPS 12 მილიგრამი, მაინც ძალიან დიდი განსხვავება ფას შორის. შესაბამისად, ხარისხიც ძალიან განსხვავებული უნდა იყოს და პირადად მე ვერ დავინახე ამ ხელა განსხვავება ხარისხში. ამიტომ თუ გადაწყვეტთ ყიდვას, მე გირჩევით რომ ის 12 ფერიანი იყიდოთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი უფრო მეტი ფერია და მეტი საშუალება გაქვთ რომ რამე უფრო ლამაზი შექმნათ, ვიდრე 6 ფერით და ასევე განსხვავება ხარისხის კუთხითაც და დაფარვის კუთხითაც არ არის იმდენად რადიკალური რომ ერთი აერჩიოთ ის ძვირიანი. ასე რომ თქვენ გადაწყვეტეთ შემდგომ უკვე. უკვე ყველაფერი გაგვიცივდა. მე რამე პრინციპში ყავა შევკვეთე, მაგრამ ლანას გაუცივდა ნამდვილად თავისი კაპუჩინო. ლანუნი ყოჩახ. გამარჯობა. და გამარჯობა პრინციპში. მოკლედ დაუბრუნდით. გარდენიაში ვიყავ რამდენიმე დღის წინ, იქ რაღაცები დავხატე და მინდოდა რომ ბარემ ამ ვიდეოში ესეც გამომეცა და იმიტომ რომ რამდენი წელია მინდა ეს და რატომღაც არასდროს არ ყიდულობდი. ხო და ეხა გამოცადოთ. თან რატო ვიცდიდი ამდენი ხანი? ახალი შტატი, ახალი რა, შტატი ვიყიდე. ახალი არ არის, არც არასდროს მქონია. ხო და ეხლა მომიწევს ხოლმე რომ ეს ტატივი გადმოვიტანო აქეთ, გადავიტანო იქით და განახოთ ხოლმე სხვადასხვა რაკურსზე. ხო თქვენ კი გონიათ ალბათ ამას რამდენი კამერა აქვს აქეთ იქ დრო ან დაატარებსო, მაგრამ არა, ჩემო კარგო, მე შრომავდებ. დავიფასეთ, დავიფასეთ, დალაიქე ვიდეო. დავიწყოთ. ესე იგი, დამოვიწყო და რას ვხატავდი თავიდან და ეგრევე მივათხრიში საღებავი, იმიტომ რომ მიჩვეული ვარო პირდაპირ საღებავდებ ხოლმე რაღაც გაუაზრებლად და მე რო ხატავ, რაც მომივათავში და დღეს მინდოდა რომ კონკრეტულად რაღაცა დამეხატა, იმიტომ რომ ანას უნდა ვაჩუქო და მინდოდა რაღაცა ცოტა მონოქრომული ლაინ არტი დამეხატა ამ ბოლდერს, ძალიან გამიტაცა ლაინ არტებმა. მაგრამ რა გინდა? ნამდვილად კიდე დავადე საღებავზე. ხა, ხა, რა უნდა დავხატო, არ ვიცი. თან თეთრ ყოველთვის პირველი თავდება, რა თქმა უნდა და ამაში ძალიან ცოტა საღებავია. 12 მილიგრამია იაფიან საღებავში, რომელიც 10 ლარი იყიდა 12 ფერი და 18 მილიგრამია იმ ცოტა ძვირიან საღებავში. ხო და ძალიან ცოტა, 18 გრამი და 12 გრამი რა არის, ძალიან ცოტა. ხო და როდესაც იყიდით ბევრ ფერიან საღებავს, მე გიჩვენით რომ მინიმუმ 12 ფერით დაიწყოს და მე რაც გაგითავდებათ, იმის მიხედვით იყიდით ხოლმე უკვე დიდ საღებავებს. თეთრი საღებავი გააყოლეთ ხელს აუცილებლად, იმიტომ რომ ყველა ვარიანტი პირველი თეთრი საღებავი თავდება ხოლმე და თან დააკვირდით რა, რა ფერებში გიყვართ ხატო ლურჯში, თუ გიყვართ ხატო ლურჯი თავდება, ასე რომ ის ფერიც იყიდეთ, რასაც ყველაზე მეტად იყენებს. და თან ეს 12 ფერი. და ეხა რა ვხატავ, კაც მარტო ძალიან არტისტივით როზი ვარ, მინდა ბობროსი ვარ, ოღონდ ცოტა ფსიქოზიანი.
კაი, ასე რა ვარ ვასაკეთებ. ხო ესე, ეს კარგად მადგება და ხელში რატომ მიჭიროს ხო გაინტერესებს, იმიტომ რომ მეცოდება, იმიტომ რომ ას საღებავი გადადის ამაზე და მეცოდება არ მინდა რომ საღებავი გადავიდეს. ახალია. ესეც საბოლოო შედეგები. დაუხატე ლანას, რომ ყოველთვის ახსოვდეს, რომ მარადჯა მისი მეგობარი ვარ. და რა შეეხება მეორე ნახაც, გამოვიდა აი ესეთი, მინდოდა ლაინარტი, მაგრამ ცოტა გადავტვირთე, არ ვიცი რატომ, მაგრამ მომწონს. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, თუ საერთოდ მიყურეთ და მოაღწიეთ აქამდე. ძალიან დამეხმარებით, თუ გააზიარებთ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ვერ მანახოს და დაეხმაროს ჩემს არხს განვითარებაში. თუ დაგაინტერესებთ მეტი ესეთი განხილვის ვიდეო, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და მაქსიმალურად ვეცდები, რომ გადავიღო ხოლმე და უფრო მეტად ინფორმაციული იყოს თქვენთვის ჩემი არხი. მადლობა და შემდეგ ვიდეომდე.